ყველაზე საინტერესო ამბავი მოკლედ გემრიელ უკმად ბოლოსკენ მოვიტოვეთ. საუბარია ახალი წლისა და შობის სხვადასხვა ტრადიციებზე საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში. ყველაზე საინტერესო იქნება თუ რომელი კუთხე რითია გამორჩეული, ხო, რა ტრადიციებს მისდევენ, რა ადათები არსებობს და სხვათა შორის სანამ ჩვენ სტუმარს წარმოადგენ, მინდა გითხრათ, რომ გუშინ წინ თუ არ ვცდები, ვნახე ჩვენს არხზე, პირველ არხზე სიუჟეტი. პირველი არხის გადამღები ჯგუფი ესტუმრა ხევსურეთის ერთ-ერთ სოფელს, სადაც ჯერ კიდევ არის ადამიანები, რომლებიც ხვდებიან იქ აი ამ დღესასწაულს და საოცარი სიუჟეტი იყო, მართლა ახლა რო აღარ მოვყვე მთლიანად, გეტყვით რომ მომხიბლა ძალიან მეკვლეობის ტრადიციამ, როცა სპეციალურ კვერს აცხობდნენ ჯვრის გამოსახულებით და როცა მეკვლე იყავი, უნდა შეგეგორებინა სახლში ეს კვერი და შემდეგ თუ წაღმა ამოტრიალდებოდა, მოკლედ ესე იგი ბედნიერება ექნებოდა ოჯახს მთელი წლის განმავლობაში. ესეთი რაღაცნაირი საინტერესო ტრადიცია და მოკლედ რომ გითხრათ და უფრო უკეთ რა თქმა უნდა ჩვენი სტუმარი ისაუბრებს ამ ტრადიციებზე, ქეთევან ხუციშვილი, ეთნოლოგი, უნივერსიტეტის პროფესორი, უნდა წარმოგიდგინოთ, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ, დილიდან მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირიქით რომ მომიწვიეთ და მართლაც ამ წინა საახალწლო დღეებში ეს თემა არის ესეთი აქტუალური. იმიტომ რომ ბევრი რაღაც ამ ტრადიციული აღნიშვნიდან უკვე შეცვლილია, სახე იცვალა ბევრმა რამემ, ახალი ელემენტები დაემატა, მაგრამ მაინც ძირითადად ტრადიციული ელემენტები ცოცხალიათ და როგორც თქვენ ბრძანეთ, საქართველოს სხვადასხვა კუთხეში არის სპეციფიკური აღნიშვნის რიტუალები. აი სანამ უშუალოდ კუთხეებზე გადავალთ, ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს, არის რამე ისეთი გამაერთიანებელი, ასე ვთქვათ, რიტუალი, რომელიც აი ყველა კუთხეს მოიცავს? რასაკვირველია ჯერ ერთი ის, რომ ყველგან აღინიშნება, რასაკვირველია და ამავე დროს არის მთელი რიგი ელემენტები, რომლებიც შეიძლება ვარიანტების სახით იყოს, აი კონკრეტულ ლოკალურ ტერიტორიულ ადგილებში, მაგრამ მაინც შეიძლება ვთქვათ, რომ ერთი ის, რომ ყველგან ფიგურირებს გარკვეული მცენარეები, ხეები და სხვადასხვა სახით ისეთი, რაც ვთქვათ, დაკავშირებული არის მარადმწვანეობასთან, სიუხვესთან და ასე შემდეგ. ყველგან ფიგურირებს სიტკბო, ესეც სხვადასხვა ვარიანტები შეიძლება იყოს, თაფლიდან დაწყებული, გოზინაყით დამთავრებული. ყველგან არის ეს დაბერების რიტუალი, რაც სრულდება, მეკვლეობა, ესეც აუცილებელია და აბსოლუტურად ყველა კუთხეში ხდება, მაგრამ როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს სხვადასხვა ვარიანტები შეიძლება იყოს და ეს გამოიხატება იმაში, ვთქვათ, როგორ არის, ვთქვათ, დაგეგმილი, რა არის ის, რითიც მეკვლე მიდის ოჯახში, როგორ მიულოცავს, როგორი არის აი ეს პორეული და ცომეული, რაც ასევე ყველა კუთხეში არის, აი სხვადასხვა სახის, მაგრამ ყველგან წვება აუცილებლად, ბედისკვერები, გოგა, ბასილები, ბაჭულები და ასე შემდეგ. სახელწოდებები შეიძლება სხვადასხვა იყოს, შეიძლება ინგრედიენტები სხვადასხვანაირი იყოს, მაგრამ ეს საერთო მახასიათებელია. ასევე აბსოლუტურად ყველგან წვებოდა პურები, რომლებსაც ფორმას აძლევდნენ, ეს ნაძერწი, ნაქანდაკალი პურები და ამ პურების გამოწყობის მიხედვით გარკვეულწილად, ვთქვათ, მომავალი წლის ბედის განჭვრეტა ესეც დამახასიათებელია. და აი ბევრი ესეთი ელემენტია, ბევრ კუთხეში იციან წყალზე გასვლა მდინარესთან ან წყაროსთან. აბსოლუტურად ყველგან იცოდნენ ასევე მარტო ოჯახში და ოჯახის წევრებისთვის მილოცვა და მიკვლევა კი არა, არამედ სამეურნეო ნაგებობებში საქონელი, ცხოველები, რაც ყავდათ შინაური, მათთან მისვლა და დალოცვა. და რასაკვირველია დალოცვის ტექსტები, რომლებიც ასევე შეიძლება ნაირსახეობებით ხდებოდეს, მაგრამ მაგალითად ეს ტექსტი მეკვლე რასაც ამბობს ხომ, ფეხი ჩემი კვალი ანგელოსისა აბსოლუტურად ყველგან დასტურდება და ბუნებრივია, რომ ასევე ყველგან დასტურდება გარკვეული საშობაო და საახალწლო სიმღერები და ამ რიტუალებში ჩართული ესე თამაშობანიც კი, მაგალითად, აი ხევში ციგაობა იცოდნენ, ქანაობას ეძახდნენ, იმერეთში საქანელებს გამართავდნენ და ესეც გარკვეულწილად ესეთი სიმშვიდის, კეთილდღეობის, სიხარულის მაუწყებელი უნდა ყოფილიყო და აი ეს ბუნებრივია, რომ ყველგან ხდება. აი რა განასხვავებთ
განსხვავებს დაუშვათ უფრო რომ დავკონკრეტდეთ კუთხეების მიხედვით, აი აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს დაუშვათ სიტყვას. დიახ და მარტო აღმოსავლეთ დასავლეთს არა, აქ არის მოგეხსენებათ საქართველოს ზონალურად არის დაყოფილი სამეურნეო ტიპების მიხედვით, ბარში და მთაში სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს და რასაკვირველია ეს ისევ ამ ზონებთან არის დაკავშირებული ჯერ ერთ იმიტომ რომ აღმოსავლეთ და დასავლეთ მაგალითად განასხვავებს ის რომ იქით სუბტროპიკული კლიმატია, აქეთ კონტინენტური და ეს მეურნეობის ფორმას განსაზღვრავს და ამაზე ბუნებრივია და ამაზეა მერე დამოკიდებული მაგალითად რა არის თქვა ის პროდუქტები რაც სუფრაზე არის რაც არ აღნიშნე ის განხლავთ რომ ასევე საყოველთაოდ გავრცელებული წესია ღორის დაკლა და ღორის თავი ან ღორის ხორცის ქონა თუმცა არის რიგი კუთხეები სადაც ეს მაინც არ იყო მიღებული და ეს მაშინ ჩანაცვლებული იყო ცხვრით მაგალითად იგივე ხევსურეთში და არის კიდევ ბარის ზოგიერთი რაიონი და განასხვავებს სწორედ ამ სამეურნეო კულტურულ ტიპთან დაკავშირებული მთელი რიგი რიტუალები და ესეთ ცალკეული კუთხეების მიხედვით შეიძლება ვთქვათ რომ მაგალითად ეხლა დღეს უკვე საყოველთაო არის მაგ ჩიჩილაკი და ესეც არის ბოლო წლების მოვლენა რომ მთელ საქართველოში აი ყველა ცდილობს რომ კონდეს ჩიჩილაკი მაგრამ ტრადიციულად ეს დასავლეთ საქართველოს ელემენტი. კერძოდ გურიის. და სამეგრელოსი. აი, ეს აღარ ვიცოდი და ჩემდა სამართლოდ. კი ბატონო. და თქვენ წარმოიდგინეთ რაჭაშიც იცოდნენ, და იცოდნენ ჩიჩილაკის გარდა ეგრეთ წოდებული გვერგვი, ანუ ჩიჩილაკს როზევით დაწნული ესეთი წრიული ფორმის ხეები ადგას. აი ეს მარტო ეს წრიული ფორმის გვერგვი, ესეც იცოდნენ რაჭაში. იცოდნენ ასევე აი ხონჩის ტაბლის მომზადება მთელ საქართველოში, მაგრამ რადევ სამ ხონჩაზე ტაბლაზე ესეც შეიძლება განსხვავებული იყოს. ასევე ძირითადად ყველგან გვხდება მარცვლეულით დალოცვა, იმიტომ რომ მარცვლეული ხსიუხვეს ბარაქას ნიშნავს. და ეს მარცვლეული ზოგან ღომი შეიძლება ყოფილიყო და ზოგან სხვა მარცვლეული, მაგრამ ისევ ამ ზონალობების და სამეურნეო კულტურული ტიპის მიხედვით, მაგრამ ზოგადად აი როდესაც ოჯახის უფროსი მამაკაცი ანუ შინაური მეკვლე პირველად შეაბიჯებდა ახალ წელს და მიმოაპნევდა თვითონ სახლშიც და კარმიდამოშიც, აი ეს ყველგან იყო გავრცელებული. არის სხვადასხვა სპეციალური ხეები, შეშის მოტანა იცოდნენ თელ საქართველოში, აი საახალწლოდ. ზოგან ეს შეშა უნდა მდგარიყო ნათლისღებამდე, აი სპეციალურად ეზოში. ზოგან მიაყუდებდნენ ერთ დიდ მორს, მაგალითად აი ბებერა რასაც ერქვა და მიაყუდებდნენ სახლის კართან და მერე ახალი წელი რო დადგებოდა უკვე უნდა შეეკეთებინათ კერასე და იმის მიხედვით როგორ დაიწყებოდა ამითიც უნდა გამოეცნოთ როგორი იქნებოდა შემდეგი წელი. ამ ბებერაზე მაგალითად იცოდნენ ბავშვის ორი ახალგაზრდა ვაჟი აიღებდა, ეს დიდი მორი იყო და ახალგაზრდა პატარა ყმაწვილი უნდა გადაკიდებოდა ამ ბებერას და ასე სამჯერ შემოატარებდნენ, უნდა სიცილით, მხიარულებით, დალოცვის ტექსტებით და მერე ისევ ესეც უნდა დამწვარიყო. ასევე იცოდნენ აი შეშის შეკეთებისას ამ შეშაზე, ესე იგი მეორე ხის მირტყმა შეშის ასევე და თუ ნაკვერცხლები კარგად გაცივდებოდა, ესეც სიუხვის და ბარაქვის იყო, მაგრამ აი ბებერას ტიპის მორი ნაკვერცხლების გარეშე, ანუ ამის გარეშე უნდა დამწვარიყო, რაც უფრო მშვიდად დაიწყებოდა, უფრო შვიდი და ბედნიერი წელის იმედი ჰქონდათ. და ბევრი ასეთი, რა თქმა უნდა, დაგვირებული ვარ, გადავადო ქეთევანო. ეს იყო მე მგონი თუ არცები ხევსურეთიდან და მთიანი კუთხეებიდან წამოსული ტრადიცია, რომ მეკვლე პირველი შედიოდა და ბუხარცთან დადგებოდა და რომ დაარტყამდა ერთმანეთს აგერშხეროზე გამოცვიდებოდა აქედან ნაპერწკლები, ამდენი სიუხვე, ამდენი წელი, ამდენი ბარაკა და მე ეს უკვე დასავლეთშიც წავიდა და მე მგონი ძალიან ლამაზად დაიტაცა დასავლეთმა. რა მაინტერესებს აი კახეთში და ქართლში. რომ გამოვყვეთ ესე ნელ-ნელა, რომ თითოეული კუთხე მიმოვიხილოთ რა საერთო რა განსხვავება და რა არის საინტერესო თუ შეიძლება აი მაგალითად აღმოსავლეთ საქართველოს ბარში ქართლი მაგალითად კახეთში აქ იცოდნენ აბრამიანის მომზადება. ეს არის სპეციალური კვერი, რომელიც აი საახალწლოდ ცხვებოდა და კიდევ ასევე ტაბლის მომზადება, ამასაც აბრამიანს უწოდებდნენ. ანუ გარკვეული ხონჩა არის, სადაც აი ეს აბრამიანი, როგორც ეს გამომცხვარი პური იდება და ასევე სხვა ესე იგი
პროდუქტები. აი ხა მაგალითად აქეთ იცოდნენ სწორედ კვერცხის დადებაც, დასავლეთში ეს იშვიათად ხდება, მაგრამ ეხა იცით როგორ არის როცა ვითარებაში, ხო, უკვე აი ესე მოხდა რომ მთელ საქართველოში ძირითადად მაინც დღეს ერთნაირად აღნიშნავთ, მაგრამ თავის დროზე იყო ესეთი ნიუანსური განსხვავებები. კვერცხის დადება ასევე აღმოსავლეთში იცოდნენ ესე იგი ბოღლიწოს აი ღვინოში ჩამბალი პურის, მაგრამ თაფლით დატკბილული პურის და იმდენი ნაჭერი დაიდებოდა, თქვათ, თასზე, რამდენი ოჯახის წევრიც იყო და აი ზუსტად ამით უნდა დაებერებინათ ოჯახის წევრები. აი ამ ბოღლიწოში მარტო თაფლი გულისხმება თუ ღვინო და თაფლი ერთად? ღვინოში ამოვლებული პური, ოღონდ თაფლიან ღვინოში, რომ ტკბილიც ყოფილიყო და გარკვეულწილად ამ ზიარების რიტუალის მსგავსი არის, ოღონდ სწორედ აი საახალწლოდ, ესე იგი აი სიტკბოს დაბედების და მიტანის და ასევე აღმოსავლეთ საქართველოს ბარში სანთლების ანთებაც იცოდნენ ამ ტაბლაზე და აი რაც შეეხება თქვენ რომ ახსენეთ თქვა ამ ბედისკვერის ამ აბრამიანის შემოგორება ესეც ბევრგან არის, ეს არ არის მარტო თქვა აღმოსავლეთ საქართველოს მთაში ან მარტო ხევსურეთში გავრცელებული და იმის მიხედვით აი როგორ დავარდებოდა მე ეს ბედისკვერი თუ აბრამიანი თუ რასაც უწოდებდნენ ანუ სახით ზევით თუ მოხდებოდა ანუ იმ პირით რომელიც დაჭრელებული იყო ან ჯვარი იყო ან სხვადასხვა გამოსახულებები ჰქონდა მაშინ მიიჩნევდნენ რომ იმ წელს ამ ოჯახს ხვავი ბარაკა სიკეთე და დანაკარგის გარეშე გავლა ელოდა სამჯერ შემოგორებაც იცოდნენ და აბა ამ სამივე ჯერზე როგორ დავარდებოდა და თუ სამივე ჯერ უკუღმა დავარდებოდა მაშინ იმეკლეს აღარ დაუძახებდნენ მეტი სავარაუდოდ აღარ მივიდოდა სხვათა შორის კი ეს დაბედებაზეა ხო როგორ ფეხს მოიტანდა ხო იმის მიხედვით შეიძლება და აღარ საეძახათ შემდეგში მაგრამ აი თუ ესეთი რამე მოხდებოდა ესეც იცოდნენ რომ მაშინ შეშთხოვდნენ წმინდანებს ღმერთს კიდევ იცით რა ჩვეულება იყო კაკლის ესე იგი თასით ასევე შემოტანა და მე ამ თასის მაგალითად გურიაში იცოდნენ საქათმეში ამას ესე დააგდებდნენ მიწაზე ეს თასი უნდა რა თქმა უნდა დამსხვრეულიყო და ეს კაკალი რო გაიფანტებოდა მე ამას ბავშვები კრებდნენ და უნდა დაემტრიათ და თუ კი სახი იქნებოდა ყველა ესეც ნიშნავდა რომ ყველა ესე იგი ქათამი კარგად იქნებოდა კვერცხი იქნებოდა მრავალი და კარგად იქნებოდა თუ აღმოჩნდებოდა და იცოდნენ კიდე თქვა სახლში ამ გადმოყრა აი ამ კაკლის და ისე ბავშვებს უნდა ეკრიფათ მაგრამ ეს კაკალი იყო ცალკეული წმინდანების სახელზე რომ აი თქვა წმინდა გიორგის სახელზე გადმოაგდებდნენ და თუ აღმოჩნდებოდა რომელიღაცა იქაც ბუჭი იყო იგივე წმინდანს ვის სახელზეც იყო გადმოგორებული შეშთხოვდნენ რომ აერიდებინათ თუ კი რამ ცუდი შეიძლებოდა მოსულოდა ამ ოჯახს და შეშთხოვდნენ ისევ ბარაკას ვენახში იცოდნენ გასვლა და იქ სპეციალური ფაფების მომზადება და ვენახისთვის ვაზისთვის წასმა ამ ფაფის სხვათა შორის იყო ვერგან აი ამ საშობაო ხორცს რომ დაკლავდნენ გულს მთლიანად მოხარშავდნენ და ამ გულის გატანა და ასევე ვენახში ვაზზე ჩამოცვა და ასევე დალოცვა რომ უხვი და ბარაკიანი ყოფილიყო ასე იგი ჩვენთან სავსე მარცვალი და სხვაგან ფურცელი ასეთი გამოთქვით სვანეთში რა ხდებოდა იქაც ძირითადი ელემენტები მეორდება რაც შეიძლება აღნიშნოთ არის ის რომ ახალი წლის პირველ დღეს იცოდნენ ასევე ხარის გაყვანა წყაროზე ოღონდ უბრად ანუ უმძრახო ხად უნდა ამდგარიყო ოჯახის უფროსი და გაეყვანა წყაროზე და იქაც ეს დალოცვის რიტუალი შესრულებულიყო და მერე დაბრუნებულიყო. ბუნებრივია აქაც კვერები მზადდება სხვადასხვა, აი ნუგბარი მზადდება და ესეთი სპეციალურად ესეთი ხანგრძლივი ესეთი მომზადების ესე იგი რიტუალებიც არის და მერე უკვე ამის აღსრულების და მთლიანი ციკლი ეს საახალწლო დღესასწაულების რა თქმა უნდა აი მარხვის დაწყებით ესე იგი აღინიშნება იქიდან იწყება და ითვლება ნათლისღებამდე და მთელი რიგი რიტუალები არის სხვადასხვა დროს. თავადონ გეთება, აი გოზინაყი რომელიც არის ახალი წლის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი ატრიბუტი, დასავლეთიდან მოდის თუ აღმოსავლეთიდან? თუ აქაც არ აქვს მნიშვნელობა? არა, არის ეს უფრო აღმოსავლეთ საქართველოს მახასიათებელია და იმასაც გეტყვით რომ თავის დროზე ანუ ტრადიციულად ეს არ იყო საყოველთაო. ესე იგი ნუგბარი საახალწლო ეს დღეს არის რომ
უკვე მთელ საქართველოშია გავრცელებული. ჩურჩხელები იყო, ჯანჯუხები იყო ჯანჯუხა სამეგრელოში და გურიაში და აქეთკენ. კი ბატონო. და კაკალი იყო აქ თხილი თუ არ ვცდები. სხვადასხვა ხო ჯანჯუხარი თხილიანი და არის კიდე რა თქმა უნდა კაკლის ნიგოზე. ეხლა მე შემდგომი ვარიაციები რომ ჩირისაც იციან ჩურჩხელები, ჩირს უკეთებენ ამ ესე იგი თხილეულის ნაცვლად და არის კიდე სხვადასხვა სახის ტკბილეული, ბევრი ტრადიციული აი ესეთი სახეობები დღეს შეიძლება აღარ გვხვდება, მაგრამ აი ახლა არის ისეთი რაც მივიწყებას მიეცა და ბევრი 엘ემენტი არის რაც დროთა ვითარებაში. კი, იცით, ეხა ესეც ბოლო პერიოდი არის, ბოლო არ ვიცი ეხლა დაახლოებით ალბათ ერთი 20 წელი ან შეიძლება მეტიც, როცა აი ამ ეთნო კულინარიის მიმართ ინტერესი მზარდი არის და ბევრგან ფესტივალებიც იმართება და ხელახლა ხდება ამის დაბრუნება. ეხლა მაგალითად იგივე ბევრ თანამედროვე რესტორანში შეიძლება უკვე ტრადიციული ქართული ტკბილეული შეხვდეს. მაგალითად იგივე თესლის გოგრის თესლებით და თქვათ თაფლით და ეს რაღაცა კაკლუჭები და ასე შემდეგ ასეთი რაღაცები, რაც ძალიან კარგია და მისასალმებელია და ჩვენ ახლა ეთნოლოგები სწორედ მაგასაც ვცდილობთ, რომ ეს შეიძლება მართლაც გააქტიურდეს, გამოყენებულ იქნას და მეტიც ეკონომიკური დატვირთვაც კი მიენიჭოს, იმიტომ რომ აი რაღაცა ელემენტები თქვა იქ ჩიჩილაკია, ნანძვისხია, საშობაო თუ ასე შემდეგ, აი ხო არის რომ ამ სეზონზე განსაკუთრებით მოთხოვნადია და ასევე შეიძლება იყოს სწორედ ამ კვერებთან დაკავშირებით სხვადასხვა ამ გამოცხარ პროდუქტებთან და ბევრი რაღაც ასეთი ელემენტი შეიძლება გავაცოცხლოთ და უფრო სახალისო გავხადოთ ჩვენი აი ეს დღესასწაულები და ამით ჩვენს ტრადიციებს, კულტურას შევინარჩუნებთ და უნებრივია რომ ჩვენი ახალგაზრდებიც უფრო მეტად იქნებიან დაკავშირებული აი ჩვენს ფესვებთან. ძალიან დიდი მადლობა სარგებლოთ შემთხვევით და წინასწარ გვინდა მოგილოცოთ ამდენი შოგობა ახალი წლის დღესასწაულები.